საღამოშვიდობისა საქართველოში, საქართველოს საზღვრებს გარეთ და ოკეან გაღმა. მოგესალმებით ბატონი ბატაშუბითიძე, ბატონი ზურაბ ყობახიძე. პირველ რიგში, ქალბატონებო და ბატონებო, აქტუალურია დღეს მთელი ჩრდილოეთ ამერიკის კონტინენტი. იმდენად, რამდენადაც არა μόνο ჩრდილოეთ, სამხრეთის აქტუალურია. არა, ეს მასე მსოფლიოც, იმიტომ რომ იქ სამ ქვეყანაში ამხელა ჩემპიონატი ფეხბურთის გილოცავთ, ეს დიდი საფეხბურთო ზეიმია და არა მარტო საფეხბურთო. მე ამას უკვე ეს არ არის მარტო მე ფეხბურთს ეგრე აღარ ვთვლი უკვე რომ მარტო ფეხბურთის სპორტული. ეს უფრო ის თამაშია, რომელიც ავიცე მსოფლიო რაღაც სხვანაირად უყურებს. არ არის მარტო ურთიერთობების ურთიერთობების არა, ყველაფერი ჩანს მაგაში. ხო და ოლიმპიური თამაშები. თან განსაკუთრებით იმ სამ ქვეყანაში, მექსიკა, შეერთებული შტატები და კანადა, რასაკვირველია, მე როგორც ევროპელი გულდასაწყვეტია საქართველოს ნაკრები ვერ მოხვდა იქ, მაგრამ როგორც ევროპელი მინდა რომ ევროპულმა გუნდმა გაიმარჯვოს. მყავს ჩემი ფავორიტები, მყავს რა თქმა უნდა, განსაკუთრებით იბერიის ნახევარკუნძულიდან ესპანეთი, პორტუგალია ძალიან მინდა და ხო, ძალიან მინდა და შეერთებული შტატების ნამდვილად მინდა თუნდაც მაინც მერვე ფინალში გასვლა. იმიტომ რომ ამის წინა ჩემპიონატი, რომელიც ამერიკაში გაიმართა, ბატონო. ძალიან დიდი წარმატებები იყო ეს იყო პირველი მათთვის ისეთი რა, რომელიც და მე მაშინ ახალი ემიგრანტი ვიყავი, არცთვის ახალი ალბათ 2 წლის. ამას ვამბობ 94-ში და ისიც კარგად მახსოვს ნიუ-იორკში იტალია MSC აი სტადიონზე სადაც ფინალი იქნება, ხო? MetLife ახლა მადრიდში. იმ სტადიონზე იყო იტალია ირლანდიის მატჩი. ხა წარმოიდგინეთ ახლა ნიუ-იორკში იტალია ირლანდიის მატჩი რა იქნება მსოფლიო ჩემპიონატი ფეხბურთში. რა იყო იქ რა ამბავი იყო უკვე წარმოდგენილი გვაქვს და მერე ყველა ბევრი სხვათა შორის JFK-ის სტადიონზეც ვაშინგტონშიც იყო რამდენიმე თამაში და მე მთლიანად რაღაცათომ გადავიდა დასავლეთში და ძირითადად კალიფორნიაში ჩატარდა მე რომ ვთქვათ და იქით სანაპიროზე ამერიკამ დიდ წარმატებას მიაღწია. ხო და ეხლა ამერიკამ იმ წარმატებას რომელიც პირველ მსოფლიო ჩემპიონატზე აქვს 1930 წელს ხო ბრინჯაოს მედალოსნები არიან მაშინ 13 გუნდი იყო და დღეს არის 48. ერთი სიტყვით ეს ფეხბურთი და გისურვებთ ამ 39 დღე, ესე იგი ვიქნებით ამ დიდი სანახაობის მომენტში. ძალიან ბევრ სილამაზეს ვნახავთ. ბატონო, ამიდან ქალბატონებო და ბატონებო, გილოცავთ ამას, ეს ნამდვილად აღსანიშნავია და აქტუალურია. მოვლენა, ხო, 4 წელიწადში ელოდები ესეთ რაღაცას. ეხლა დღევანდელ გადაცემას გასულ გადაცემაში ვთქვით, აი ეს ბანკროტის თემა როგორი რა უფლებები აქვს მე-7 და მე-11 მუხლს ბიზნესებისთვის და მე-13-ს ინდივიდუალურ კერძო პირებზე. იცით, დღეს შევეხებით რაღაც ფორმებში კანონების რაღაც. რატოა საინტერესო ასე რატომ უგედგიტებს ასე ვთქვათ მაპატიეთ ასე საკრედიტო პოლიტიკას ამერიკასა და ჩვენთან აი რა არის რა გაწუხებთ რა თქვენ აი რა მაწუხებს ეცეთ ბატონო და ქალბატონებო და ბატონებო აი რო ამბობთ ეს აქტუალური ამერიკა ის კი არ არის რომ მე რაღაცა იმის იდეოლოგია იყოს რომ აი ამერიკაზე არაფერი კარგი ემეთი მაგაზე კარგი არაფერი არ არის ამერიკა არის და სხვა არაფერი არ არის ეს არა იდეალური არსად არაფერი არ არის და ყველაზე კარგთან ყველაზე ახლოს ნამდვილად არიან და როგორ არიან და რატომ არიან აი ეს აქტუალურ ამერიკას ამიტომ ვამბობთ და ამიტომაც ქვია და ამ გადაცემის მაგრამ სწრაფვა იდეალურისკენ მუდამ პროგრესის მატარებელია და აუცილებელი სწრაფვა ყველაზე კარგის განვითარება ხო რაც შეიძლება მეტი ესე იგი ადამიანისთვის საერთოდ დახვეწა ყველაფრის ისე რომ ხონდეს ყველაფერი კარგად, ყველაფერი კარგი აიქითკენ. ეხლა ვინამ გუშინ. ხო, და თან სხვათა შორის იციან ესე, დიახ მე მინდა მქონდეს ყველაზე უკეთესი
ყველაზე იაფად დიახ შესაძლებლობა ესე იგი აქ ისიც ხარისხიანიც რასაკვირველია და მე უნდა მქონდეს იმიტომ რომ მე ამისთვის ვირტვი ამისთვის მე ვშრომობ და შრომობენ ზედმეტად ჩვენთვის ზედმეტად ხო ვიღაცაებისთვის ზედმეტად ეხლა მაგალითად ბევრი ვერ უწყობს იცი იმ ტემპს ნაბიჯს იქაური ცხოვრების წესებს ვერ ჯერ ერთი ვალდებულებები ბანკებთან, ვალდებულებები ოჯახთან, ვალდებულებები ქვეყანასთან, ვალდებულებები ქუჩაში რო გამოდიხო, სამსახურში ვალდებულებები. იცით რა, ეხლა ვიღაცა იტყვის, ოჯახი ისე ჯერ, მაგრამ რა იციან ოჯახი. იცით რა? ძალიან გთხოვთ რა, ოჯახიც იციან. სიწმინდეც აქვთ ოჯახის. და ცუდი და უარგესი ყველგან არის. და ის თუ თავის თავს ავნებს პირველ რიგში და აქ მართლა შეიძლება გავნოს, იმიტომ რომ აქ მას სხვა აზრები აქვს უკვე რომ შენ უნდა უკაცრავად გაგსვაროს, რაღაცა ეგ და იქ ამას არ ეპატიება და ვერ აპატიება. რა მინდა გითხრათ, იცით რომ მე შევესწარი ასეთ მომენტს, როგორ აფასებენ ამერიკელები თავიანთ ასეთ ამ პოზიტიურ მოქალაქეებს. ჩემი შვილიშვილის კლასელის მამა იყო მშველელი, ყოფილი სამხედრო და სადაც დედამიწის ნებისმიერ კუთხეში თუ რამე კატასტროფა იყო, ჯგუფი იყო ავსტრიიდან, იქ და ყველა გადაფრინდებოდა და ისე მოხდა რომ 31 დეკემბერს ღამე ქარიშხლის დროს თუ რაღაცა მანქანას დაეცა. ესე იგი ხედა ახალგაზრდა კაცი ძალიან ესეთი კარგი ურთიერთობრივი მეგობართან მეგობრობით ასე ვთქვა და მთელი ვაშინგტონი ასაფლავებდა. მთელი ხალხი, მთელი ვაშინგტონის მოქალაქეები გამოვიდნენ ქუჩაში. პატივის მისა ჯერ 19 დღე გააჩერეს, სანამ სოფლის ყველა კუთხიდან ჩამოვიდოდა. მერე ყველა გამოვიდა დასაფლავების დღეს დიდი სახანძრო მანქანაზე იყო რაღაც რიტუალური ის და მე ვნახე ის როგორი თაყვანისა, როგორ ქეციდრეკდა მთელი ვაშინგტონი ამ დადებითი მოქალაქის მიმართ. სიყვარული. მერე იქ ყველას აქვს თავის სტადიონები და რაღაც ესეთი ადგილები და ყველგან გაიმართა, აი ჩვენ რო ქელეხს ვეძახით რა, იმის აღსანიშნავად. მე აი გამოვაჩა ამ ხალხის დამოკიდებულებამ ასეთი დადებითი პიროვნების მიმართ. როგორ აფასებდნენ. აი გმირი კაცი ასე ვთქვათ, ერთი შეხედვით უბრალო ამერიკელი მხარს ეს ჩვეულებრივი მოვლენაა. ასეთი ქველმოქმედება, ასეთი აქტუალობა, მაგრამ დაფასება ადამიანის. ღირსების და ღირსეული ადამიანის დაფასება. მე გამოვაცა და დღემდე საბირთილების ქვეშა ვარ. ეს იყო ერთი 10 წლის წინ. და ძალიან ხშირად, ეხლა ამდენი წლების განმავლობაში გახდით, ნახევარი ცხოვრება, ეგრე ძალიან ხშირად მეც შევცვლებ ანალოგიურ ძალიან ხშირად. თან ისე არა, რომ ესე რომ თითოეულ ეხლა თქვენ ერთხელ ქუჩაში გამოჩერა ერთ მოქალაქე ველოსიპედზე თქვენ ვინა ხართო, საიდან ხართო, ვისთან ცხოვრობ. აი, ჩვეულებრივი მოქალაქე დაკითხვა კი არ მომიწყო. უბრალოდ აი გამეცნო. გამიგეთო, ხო შეიძლება მე ყოფილიყო არაკეთილი. აბა რომ აინტერესებს. გამიგე. გიხდი? კომუნიკაციაში უნდა შემოსულ. ხო. აინტერესებს. ზუსტად. ასე რომ ეს არ არის გაუცხოებული და ესე იგი არა, რაღაცები იცით რა, იდეოლოგია იყო ისეთი ჯერ კომუნისტების დროს მერე დარღვეული რაღაცა იმათთან გაღიმული და აქ მოტანილი სხვანაირად. და უწყი დანახული და ხო და რაღაც აი ძალიან აი ხა მაგალითად აი ყველაფერს თავი დავანებოთ იმ დღეს როგორი ანერვიულებული ვიყავი მოვხვდი და დაურეკე ქალბატონებო და ბატონებო დაურეკე ბატონს და უთხრობა და ბატონო მეთქი მე არ ყოფილა სასამართლოში კომუნისტების მე არ ყოფილა იმიტომ კომუნისტების მე პრინციპში წავედი ქვეყნიდან და ოღონდ მანდიახ ამერიკაში ცხოვრობდი და ეხა იქ მომიწია რამოდენიმეჯერ საკუთარ ადმინისტრაციული რაღაცები მეც ადამიანები ვართ და ხო და ერთი ხუჯერებჯერ ამ ჩემ საქმეზე ვიყავი იყო კიდე რაღაც მეგობრის ან ახლობლის საქმეზე მისულა სასაბანო მომისმენიას მე და რა ესე იგი აი ფიცავარ ყველაფერს აფიცავს კაცურად ქართულად ესე ვთქვა რომ მე იმ დღეს მე მივხვდი ერთ რამეს, რომ რატომ ბრიტანეთმა რატომ დატოვა ევროკავშირი. რატომ? იმიტომ რომ ევროპული სამართლის ქოლგას
არჩიეს თავიანთი და თუ არ ვიცი ახლა კანონი როგორ არის, ალბათ ამ ემას შესთავაზეს რომ არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში კონსერვატიულია და უფრო არა რა ის უკოდექსო პრეცედენტების სამართალი ჯერ მიმართ იჯდა ქალბატონი მოსამართლე ჯერ რო შემოვიდა დარბაზში ისეთი მანერით ეს აქ თბილისში ისეთი მანერით მე ის ქალბატონი მოსამართლე კი არა მე ის გამახსენდა სასწავლო ნაწილი რო შემოდიოდა მე-6 კლასელების დაგეთეთ კარები ეხლავე მანდატური რაღაც ესეთი ვაიმე მე ადვოკატი ქალბატონს მიმართავს ბატონო მოსამართლე ხედე ამას გვარ მეშლება რა ქალი აჩქარეთ რამ დაუშალა ვინ დაუშალა ნო ღირსება რომელიც ეს სიტყვა იცით რატომ მე მივხვდი იცით რატომ ბევრს ადამიანს გონია რომ თქვენო ღირსება ბატონოზე მაღალია ამ დროს იმას კი არ ფიქრობენ რომ თქვენო ღირსება ეს ზუსტად მოსამართლის სიურად ეხება ხო და ან ვინცაც კანონთან რაღაცა უძლება ხო ან კანონდებელი თუა ისიც მნედია ღირსეული კაცია არჩევითია მოსულია ღირსებით თქვენო ღირსება არა ბატონო მოსამართლე და ხედა ქალბატონს გადავერი ეგ რო უთხრა ამერიკაში რო უთხრა მოსამართლეს რომ მისტერ მოსამართლე ან სერ რო უთხრა არა ყველა მიმართოს თქვენო ღირსება იმიტომ რომ ის ღირსებით ასის იქ ღირსებით აქვს ეს მანტი არის და მე კიდე ბევრი რამე ახლა აღარ მინდა ამაზე მოდი ამაზე გადავდოთ კიდე და კიდე რაღაცების მე გავიგე ხო გაგვექცა რა და ხო და მოდით მე ერთ რამეს ვამბობ კიდე აქტუალური რატომ არის ამერიკა კიდე იმიტომ რომ აი ამ იქაურ და გახსოვდეთ კარგად რასაც ვამბობ დაძაბულად შრომობენ ძალიან არიან მე უნდა ვიცოდეთ არიან ჯამაგირის ხალხი რომელიც ძალიან დაბალი პროცენტია ჯამაგირის ხალხი ესე იგი ხელფასზე ანუ საჯარო მოხელეები პედაგოგი იქნება რაღაც ადმინისტრაციის თუ რაღაც დეპარტამენტის თანამშრომელი აბდულობრივ მაგალითად შტატის დონეზე ფედერალურ დონეზე ეს პროცენტულად არ არის ხა ძალიან მაღალი ძალიან დაბალი ხა ზუსტ ციფრს შემდეგ მოვაცნებთ მათი შემოსავლებიც არ არის მაინც ხო და არც თუ ისე მაღალია კიდე იმიტომ რომ საჯარო სამსახური და ეხლა თუ კი დანარჩენი ხა სერვისია მერე და სეილს ანუ სავაჭრო ესა და ეხლა იმ სავაჭროში და სერვისში ხა ექიმი სერვისია ხო იმიტომ რომ ეხლა ის კი არის მაგალითად აი მაგალითად ჯონს ჰოპკინსის ქირურგი ხო ამოდენა ვებერთელა იმას ვამბობ სამედიცინო ინსტიტუტს ჯონს ჰოპკინსის უნივერსიტეტის ამაზე დიდი არ არის ჯანმრთელობის სფეროში მსოფლიოში ამაზე დიდი და იმის ქირურგი ხო მან თუ სადაზღვევო კომპანიებმა არ გადაუხადა მას ისინი რაც არის ეს ხანხა ოპერაციების თითოეულ იმაზე ხო ეგ კი არ არის რომ აიტა ჩემი ხელფასი ან თავრობამ გამოუღო ხელისუფლება ბიუჯეტიდან ხაზინიდან გადადო ბიუჯეტი ეგეთი რაღაცები არ ხდება ასე რომ თითოეული მათგანი ესე იგი აკონტროლებს თავის შემოსავალს. იმის როგორ გაირჯება? ეხლა ვაჭრობაში ვერ გაყიდი, ის დღე იცოდე რომ ესე იგი ფული ვერ გააკეთე. მეორე დღეს გაყიდი ალბათ. ნუ უნდა არ არის ადვილი ესეც, იმიტომ რომ ყველაფერი რო არის ქვეყანაში, ეგრე ადვილი და შენაერი ბევრი როა, ეგეთი ადვილი არ არის გაყიდვა. მაგრამ ზუსტად იმაშია ის შენი პროფესიონალიზმი რომ შენ მას მერე ისე მოექცე და ისე ესაუბრო და ისე ჩაატარო ის საუბარი შეთანხმების რომ მიიღიდო აი მაშინ გააკეთე ხარისხიანი იაფად ასე ხო ხარისხიანი ოღონდ ხარისხიანი იაფად ეს პირველია იქაც ეგრეა და ყველგან ხო როგორ გეკეთებათ იმას უნდა ყველაზე კარგი ოღონდ ყველაზე სხვა ქვეყანაში თუ არის მაგალითად სიტყვაზე 10-ად ამას უნდა კონდეს 6-ად. დიახ, რატომ? იმიტომ რომ იმპულს ცოტა სხვა ძალა აქვს.
ის ცოტა სხვანაირად ჩანს და მათი მოთხოვნილება ცოტა მაღალია. ახლა ვიღაცა იცი რას გეტყვის, კონტროვერსიები, იცით რა არის ქართული. უკაცრავად ზოგს რაღაც კუზების ჯერა, ქვეყანაში კუზებია რაღაცა და გგონიათ რომ იქაც კუზებია, რაღაცა ყველა ერთნაირები ვარ და არ არის ეგრე. ის ხალხი შრომობს, დოვლას ქმნის, აშენებს ვითარდება დღიდან დაარსებისა და ეხლა როგორ აბა ქურდებისა და ყაჩაღების აშენებული ქვეყანა ჯერ არ ყოფილა. ხო, არის მე ეხლა ხელოვნების სფერო მაგალითად არა ბატონო, ხო ეხლა ვიყავით რა ეხლა ხელოვნების სფეროში ვიყავით თქვენც მომღერალი ბრძანდებოდით და ხართ დღესაც მე მოცეკვავე გახდით. ეხლა როგორ გაუკვირდა კულტურის სამინისტრო არ არის. კულტურის სამინისტრო იქ არსებობს. აი მაგალითად ეხლა ვიტყვი Columbia Artist Management, იმპრესარიატია. Washington Performing Arts Society. ხო, ესე იგი ვინა იმპრესარიატებია რა და ესე იგი მათი გაწევრიანებული ხარ მათთან კერძოა, არავით არის იქიდან ერთი ხაზინიდან $1 არ შედის მათი დონორებისგან. ეხლა როგორ აქ დონორები დიახ, აი მე პატარა გოგონების ჩემთან ფორჩი რომ მუშაობდი ერთ-ერთ მეგადილერზე. შემოვიდნენ პატარა გოგონები, თურმე ფეხბურთელების გუნდია. და პატრონი მოითხოვეს მათ, ყავთ კი უფროსიც მოყვათ. გამოვიდა პატრონი ძალიან ესეთი პიროვნება აქტიური. თქვენი ხო, ჩემი, ხო, და არ მინდა სახელებით გვარებს არ ვამბობ. ხო, მაგრამ თქვენ ზოგადად ხო და ძალიან ესეთი ინტელექტუალური კაცია, რაღაცა თან ამოდენა მეგადილერის პატრონია და რა შეასაქმე და დაჟდნენ ისაუბრეს. ესე იგი რაზე არის მოსული? ამ პატარა გოგონების ფეხბურთელთა გუნდს უნდათ სპონსორი. და ამან უთხრა რომ მე აი ყოველ თვე ამდენს თქვენ დიახ ამდენს გადაგიხდით თქვენ და ჩემნაირი კიდე ალბათ თქვა რა თქვენ კიდე გეყოლებათ რამოდენიმე ესეთი როგორიც მე და ღმერთთან მათავია ცოდია კეთილ საქმეს აკეთებს გამცემი თან ეგ მაგ შემთხვევაში მონი რაღაც შეღავათებიც არის და გადასახადი ხო არა მე ეხლა რა თქმა უნდა ის რაც გაიღო ის ტაქსებზე ჩამოწერს რომ მე ეს გავიღე კაცო ამდენი ეხლა ეს ის კაცია რომელიც მე ვთქვი რომ მემოგრამის ანალოგიურად მერილენდ უნივერსიტეტის შოკ ტრამვა ესე იგი ჰოსპიტალის შოკ ტრამვას გაყოფილების ახლო იმაშია კონტაქტია მათთან და რაღაც დახმარებებს აკეთებს ფულად და ბორდის წევრი გახადეს იმდენად დახმარებებს აკეთებს და ამ ადამიანმა მემოგრამის მანქანა შექმნა დიდი ფორდის პლატფორმაზე ავტობუსი რომელიც შიგნით ყველა აპარატურა რომ ხალხში ევლოს სოფლებში ამ და იქ გაეკეთებინათ ესა ანალიზები და იმისი მკერდის კიბოს ეს გამოკვლევები. ახლა ეს არის რა ამას ჩამოწეს მე რა დაждდა 5 მილიონი. კი ბატონო ჩამოწეს წელიწადის ტაქსებზე რომ იმაზე რომ აღარ გადაიხადოს დამატებითი ღირებულების გადასახადი. ხო რა, ნუ ეს უბრალოდ ხო ეს ხო ახლა ამას კიდე დაბეგრო, ხო ეს ერთი არა, იმიტომ რომ ჩვენთან გადახდაც არ ხდება. აი ახლა გადასახადების სისტემაზე დავიწყებთ ლაპარაკს და როგორ იხდიან და რას იხდიან ყოველდღიურადაც. ამიტომაც თხოვენ კიდევაც ხელისუფლებას მე რა. არა რა, ამიტომ არიან მომთხოვნები. ამიტომ არის ამერიკელი ზედმეტად მომთხოვნი. ხელისუფლებასთან სამსახურში არ გეგონოთ ახლა აი ახლა მე ვიყავი ზუსტად ისეთში სადაც არის კომისიონზე მომუშავე კაცი. მე რაც არ უნდა ძალიან ახლოს ვიყო იმ ჩემ პატრონთან და ვიყავი ძალიან მეგობრულ ურთიერთობაში ჩემზე ბევრად უფროს კაცთან. მე მის თვითფრინავშიც მждარ ვარ. თვითონ უყვარს ფრენა ესეთი პიროვნება მის გემზედაც ხუთკაიოდიანი დაიმსახურეთ ალბათ არა იცით რა ურთიერთობა თორე მე ამითი განაისრო მე რაღაცა პრივილეგია მე თუ მანქანას ვერ გავყრი მე თვითონ კარგად ბრძანდებოდი ფუნქცია უნდა შეასრულოს შენი რა მე იმას არ მაინტერესებს ახლა იცით რა როგორ არის იცით აგროვაგორდები რომ ესე უფროსთან კარგ ურთიერთობაში ხარ ხო ამაჯობათ როგორ ძანდებით ადრე შავლოვიჩ ახლა ან ბატონოვიჩ როგორ ის არ გამოხედა ის პირიქით ზურა როგორ ხარ
მადლობთ ბატონო ჯორჯ ვეთყოდი ცოტა დაკავებული უკაცრავად გავედი ზურამ მისტერ არ დამეძახო მისტერ იმიტომ კი არ გეძახით ბატონო ჯორჯ რომ რაღაცა უბრალოდ ჩემზე ხნავანი ხარ მაშინ მეორე ვარიანტი გვაქვს ქართველებს უნდა დაგეძახო ძია ჯორჯი გამეცინა არ ვინდაო ხო მაშინ აბა პირდაპირ ჯორჯს არ დაგეძახო ეს ჩემი აღზრდისა თორე განა იმიტომ რომ სამსახურში რამე მჭირდება მისგან მას ჭირდება ჩემგან ეს მე ვარ რომელიც 30% ვიღებ მოგებიდან და ის 70-ს ასე რომ ის გვეფერება აკი არ ბიზაშვილია ბიზაშვილია იმის ბიჭია იმის გოგოა აი თქვენ ჭირებთ თქვენ შემოგევლეთ აბა მე ბიჭო იცის არ იცის არ არის ესეთი დამოკიდებულება იქ და ეხლა ამას რო ყვები არა მაინც გონიათ რომ იგივეა რა და არ არის ესეთი დამოკიდებულება საქმესთან არის ძალიან ჯიგრული პრონჩიო რა ხო ქართულ ჯიგრულ პრონჩი რა არის ეგა ხო რა და მე წავაგო ამან წავაგო და ქვეყანამაც იზარალოს რა მოხდა მე რეკაცო წავაგო მე ამან გავიდა და მე დავალაგე მოქროზოდებს ხო არ არის ეს ადამიანებმა უნდა აკეთონ თავიანთი საქმე ცოტა სხვანაირად ან დაკიდდეს აკრებები ამიტომ მაგრენდიკოთ ბატონზურაბა არ მოგწონს ეს ამერიკას დამპარი კაპიტალიზმი და ჩვენთან ესე იგი ხარჯები ყოველ შაბათს ქონდა ეგ კრება დიახ მოსამოტივაციო კრება იყო განაესა აი დღეს ვინც ორს გაყიდეს იმის გარდა რომ კომისიონი კიდე თვითონ მაგარაზე კიდე $200 ოღონდ პირდაპირ ისე ფულად ხო ეს უკვე სპიფმანი ეძახიან ბონუს კიდე სხვა არის ხო და ხო ამას ხო ეს კიდე სხვა არის მაგრამ ის რომ დათბირობენ ბიჭო 14 წელიწადია დათბირობენ არა მომისმინე ახლა იცით რა მე კიდევ ერთხელ ვამბობ რა კობახიძე ვარ გვალან დიახ ვიღაცას არ შეეშალოს დიახ ნახევრად ამერიკელივით ვარ იმიტომ რომ ნახევარი ცხოვრება იქ ვიცხოვრე არავისთან არ ვიქნები იმ კაცად რომ უნდა გიყვარდეს იმ დღესაც ვთქვით ვინ უნდა მიყვარდეს ჩემი ხელისუფლება კი არ უნდა მიყვარდეს ჩემ ხელისუფლებას პატივს უნდა ვცემდე და უნდა მთხოვდე კიდევაც და მე უნდა ვიყო მომთხოვნი ჩემ ხელისუფლებას იქნება ეს სოფლის ხელისუფალი თუ ქვეყნის ხელისუფალი თუ ვინც იქნება იმიტომ რომ მათი ძირითადი ესე იგი იქ იმიტომ ზიან არჩევით არიან თუ დანიშნული არიან იმიტომ არიან რომ შენაირი ჩემნაირი თქვენნაირი პატივცემულებო რომ მოგხედონ ის თავიანთი გააკეთონ რაც მათი გასაკეთებელია ჩვენ უნდა ვაკეთოთ ჩვენი საფურები ვართ ვამბობ ჩვენ უნდა ვაკეთოთ ჩვენი აქ უკვე როგორ არის ეცით რომ ბიზნესმენი თავრობის კაცი თუ არ არის ბიზნეს ვერაფერს გააკეთებს რა შუაშია სად მთავრობა სად ბიზნესი ეხლა ეგრება ისიც მითხრათ რომ დიახ მართალი ბრძანდებით რას მეტყვიან ახლა აბა ტრამპიო მაგიტომ არაპატიებენ იმ ტრამპს რაღაცებს არაპატიებენ ბატონებო და ქალბატონებო სასაცილო კაცად გახდიან შეიძლება თუკი ისე მგონია რომ ღმერთი ექსპერიმენტს ატარებს არა იცით რას გაჩვენებენ ბოლოს იცით რას გაჩვენებენ აი გახსოვთ ჩემთან იყო ესეთი რაღაცა მოხდა რომ არა ვიმსეულად ხო რაღაცებს აკეთებს კაცი და ვიტანთ ბევრს ვიტანთ და მერე უკვე რომ გადადებენ გვერდზე თქვენი მათი მეგობარი იყავით იმიტომ რომ ძალიან აუწყეთ აი ეგრე გეტყვიან როგორ ბატონო როგორ არ შეიძლება როგორ არ უნდა ვთქვა ერთი ორი კვირის წინ ახლა მე არ ვიცი რამდენი ადევნებთ თვალყურს არ ვიცი ალბათ ბევრი და მე მინდა რომ ყველამ და მე მინდა რა შეიძლება ორი კვირის წინ კაცს ეკითხებიან რომ აი ამ ომმაო ფინანსური ეკონომიკური პრობლემები მოუტანა ოჯახებს. პასუხს იქიდან იძლევა რომელსაც იცით ქალბატონებო და ბატონო. მე არ მაინტერესებს მათი ოჯახების ფინანსური ეკონომიკური მდგომარეობები. ამერიკელ ხალხს ეუბნები ამას. ამ მშრომელ ადამიანებს ეუბნები, არ გაინტერესებს. მე ისიც უთხრეს, ისიც არ გაინტერესებს.
უკვე 3 დღის წინ, რომ 4.2%-ია ინფლაცია. დევალვაცია. ინფლაცია. და აქედან რა სამი? მე მომწონს, მე მიყვარს ინფლაცია. რატომ გიყვართ ეგეც კარგად იციან, რატომ გიყვარს? რატომ და შეგახსენებთ რატომ გიყვარს? იმიტომ რომ ფლობელობაში მომძრავ ქონების ფლობელობა თანამემართება. თან ფლობელობა არც ერთი რო არ არის შენ ჯერ გამოსყიდული რო არ აქვს ბანკიდან და აი იმის ვანდებულებები რო ხო ინფლაციის დროს რო აი ეს იზრდება მისი ფასი იმისი აი ეგ მაგისკენ რო ხარ მიმართული ზემომისაც შენი გადასახადი მცირდება არა გადასახადი რაღაცა დევალვირებული ფული თუ რა თქმა უნდა ცოტაა გადასახადი აქეთკენ პირიქით ესე იგი ის რო გაქვს 200-იანი სიტყვაზე მოგო მილიონიანი უცებ რო გახდა 400 მილიონიანი შენ უკვე პოზიტივში ხარ ბანკთან განა ნეგატივში ხო ვალდებულება მასთან ხო და ესე იგი ამითი ესე იგი ეს განხრა აქვს გასაგებია და სხვათა შორის ხვალე აქვს 14-ში აქვს დაბადების დღე ეგეც ტყუპებია ჩემნაირად მაგრამ მე თუ რამე მე უფრო ძლიერი ტყუპი ვარ მაგრამ ამას 80 წლის ხდება და მე 50 წლის რო გახდა მახსენდება ტაჯ-მაჰალსა და პლაზა სასტუმრო კაზინოებში ეხლა შეიძლება მიწევდა მინდოდა მიყვარდა დიახ არალეგალურს რას ვაკეთებ ხო და იქ რო გენახათ აი ესეთი დიდი მისი პორტრეტი და 4 ტუზი გადაშენ მოდით რა ჩემ დაბადების დღეზე და ხო იქ რაღაც იყო ხო ეხლა ეგეთი მაშინ რო ეთქვა ჩემთვის ვინმეს რომ ეს კაცი იქნება პრეზიდენტი და ვერც დავიჯერებდი ა კარგი გასაგებია პირველი ტრამპის არჩევაზე მე ვამბობდი რომ მოვიდეს კაი ნახოთ აბა რა სიზრავს ახალი სისხლია ხო მაგრამ ის მერე რო გაირკვა რომ 6 ბანკროტი და 11 პუნქტის დაცვით და აქეთკენ ეპსტეინებია და იქითკენ თაღლითობებია ხო ეხლა დადანაშაულებულია თაღლითობაზე კომპანია 540 კომპანია ტრამპის ორგანიზაციის კოლგის ქვეშ 500 ეხლა პირადი მისი არის აქნა 240-ზე მეტი ცოტა პირადია პირდაპირ და სხვა აპელირებულია სხვათან ერთად ოღონდ ტრამპის კოლგის ქვეშ და ეხლა ბოლოს ის ამბავი კიდე რომ ესე იგი ასამართლებდა თავის სამინისტროს თან რომ განცდა სამინისტროს რომ ესე იგი აი ამ 10 მილიარდ დოლარში რომ ესე იგი მისი გადასახადები არ იყო სწორად ნაკეთები მაგარიში ხო საინისოდ ხო სათავისოდ და ეს რო გამოამჟღავნა კონტრაქტორმა ერთ-ერთმა თანამშრომელმა გაამჟღავნა ეს ვისაუბრეთ წინა გადაცემებში გაყიდა ეს ინფორმაცია აღიდა თან ნიუ-იორკ ტაიმსზე და გაყიდა როგორ მიაწოდა ეს ინფორმაცია და ის ციხეში წავიდა კი ის იმიტომ წავიდა ციხეში რომ მან გასაჯაროა ეს სწორად ანუ მოქალაქეები გმირობა ჩააყენა ხო მაგრამ დანაშაულია ეგრე რომ ეს პირადი ინფორმაცია არ უნდა ექნა ხო მაგრამ ხო და ახლა ამას კიდე საზღვრები ხო და აქ რა მოხდა ამის გამო იმას კი არ ამბობს რომ ესე იგი ამბობდა რომ იცით რა ხო ის ციხეში წავიდა და ისე 5 წელი Little Johnny გვარად ხო ეგეც ვთქვით ის კონტრაქტორი 10 მილიარდს უჩივის როგორ თქვენმა კონტრაქტორმა მე ეს ჩემი ინფორმაცია გაასაჯაროა და შეთანხმებას ითხოვს მე იმიტომ რომ ქვეყნის გენერალური უფლებადამცველი და პროკურორი რომელიც ერთი და წოდებით ხო ის ეს დასაგები საქმეა ამიტომ მოველაპარაკოთ რაზე რომ ესე არასდროს გამოძიება არ ჩაატაროთ ჩემს საგადასახადო სპეციალური დეპარტამენტია რომ დიახ საერთოდ თუ ჩათვალეს თითოეულ ამერიკელს ყველას ჩაუტარებენ IRS-ი ესე იგი საგადასახადო ეს და არის იმ სამინისტროს ერთ-ერთი სამმართველოა განცდა სამინისტრო დეპარტამენტის ჩაატარებენ ყველას იქ შენ თუ რაღაცა ვალი გაქვს ფედერალური
მტერს გადაგახევინებენ ძიას ამის მოტყუება და ეს ეუბნება აღარ გამომიძიოთ ხო და მაშინ შევთანხმდეთ ამაზე და იქ ხელი მოაწერა ერთმა და სამსახური დატოვა იმ დღეს მიხვდა რომ ეს რას და ეს საქმე აგრეგე აღარ არის რომ არ გამოიძიება კი არა ჩაწვდებიან ჩავლენ ბოლომდე და ეხლა ერთი კარგად გამიგეთ კიდევ ერთი ამას რომ საუბრობ იმას არ შეგეშალოთ ქალბატონებო და ბატონებო რომ მე ამერიკის წინააღმდეგ ვსაუბრობ ღმერთმა დამიფაროს მე იმ ქვეყნის დიდი პატრიოტი ვარ აი თითქმის იმ ზომაზე როგორც ჩემი საკუთარი ქვეყნის იმიტომ რომ ნახევარი ცხოვრება გავატარებ ავალებული ხარ არა ვერ აი ცით რა ხო რა მე იმ ქვეყნის ესე იგი როგორ ეგადრება ადამიანი ქრისტიანი კაცი ხარ შენ იქ პუშამ ოჯახს ინახავ შენ საქმეს აკეთებ როგორც მოქალაქე როგორც პიროვნება და შენ იმას შეუტიო და ის არ გიყვარდეს ის ხო გიყვარს მე ის ქვეყანა მიყვარს იმის ხელისუფალი კი არ მიყვარს ქვეყანა მიყვარს ეს ისე როგორც ანალოგიურად მე ჩემი ქვეყანა მიყვარს ჩემი ქვეყნის ხელისუფალი მიყვარს არა ან მომწონს ან არ მომწონს ბატონო სიყვარული როგორ გესმის სიყვარულის ზრუნვა პირველ რიგში მე რომ მიყვარს ემოცია გადარია სიყვარული რომ მიყვარს და მიყვარს საქართველოს მიყვარს რაღაცა უნდა გავაკეთო იმ ქვეყნისთვის ხო უნდა ვიზრუნო ვიფიქრო უსამართლობას უნდა შევებრძოლო ასე ვთქვა ო რაღაცა შენი წილი ადამიანმა უნდა აკეთო სამართლებრივი ქვეყანა უნდა ქონდეს პირველ რიგში შენი წილი ადამიანმა უნდა აკეთო გასაცემი ეს ამას ქვია გაცემა ამას ქვია სიყვარული ხო სიყვარულიც ეგ არის ზუსტად სიყვარულიც ეგ არის და იცით რომ აქ უკვე რაზე წავიდა არა ეგ იცით რომ რაზე წავიდა ქართველები ხო ადრე გვაქვს მე კერპთა ყვანის მცემლობისკენ რაღაც ცოტა მიდრეკილი ხალხი ვართ რაღაცათო სამწუხაროდ და იცით რა კერპებს ვქონით მე ვიზავერთ გვიყვარს და მე ანალოგიურ კერპებს რომლებიც ესე ძალიან ატაცებული ყავს მე ჩვენი დღეს ვიძახით რომ და დემონებად ვაქცევთ მე აი ეს არც სიყვარულია და არც იძულვილია კიდე ესეთი შეძულება აქ როიციან რაღაც ხოიცი არა თემას გადაგცემენ ალბათ ისე შეგიზიზღებენ რაღაცას რაღაცა რომ უჯერესზე კავიტიპებს ვიღაცას რაღაცის გამო რა შეიძლება ისეთი არის ისტორიის გამო ხო რაღაცებს ყვებიან რამე თუნდაც რად უნდა მტერობა კარგია უნდა მტრიალია ხო და მე ანათემას გადაგცემს ვიღაცა გეტყვის აშუები ხალხი ანტიქრისტე ხარ აი მე ღმერთო ჩემო რა ადამიანები ვართ და ყველა ცოდიშვილები ვართ ეგრეთ თუ დავიწყებ საუბარს და ყველა ცოდიშვილი ვარ და იცით რა არცა დაწერია ბიბლიაში და იმაში რომ ის დაგინიშნა შენ ღმერთმა ვიღაცა და ის შენი შინაგანაცემ მათ პატევს და ის რომ გიყვარდე ეგ სიტყვა მე მაგალითად მაგას ვთვლი აი ძალიან გაუნათლებელ ადამიანთა იმას რომ უნდა გიყვარდეს რატო უნდა მიყვარდეს კი არ მიყვარდეს უნდა პატივს სცემდე ამ სიყვარულის სიტყვასიტყვარულსაც მომთხილება უნდა ამ დევალვაციაც არ შეიძლება არამარა ყველა კონტექსტში არ შეიძლება არა იმიტომ რომ ეს მსახურებას ნიშნავს ზრუნვას ნიშნავს ადამიანს უყვარს თავის შრომის ნაყოფი რაღაც სადაც იზრუნვა ოჯახის წევრი გიყვარს შენი ქვეყანა გიყვარს თუ ვალდებული ხარ იმის ვალდებული ხარ იმიტომ რომ ვალდებული იმიტომ გიყვარს რომ ვალდებული რომ უვალდებული თუ არაფერი თავისება არის რატომ უნდა გიყვარდეს ეს ჩვენი ქვეყანა არის შეგვიდარებია ისე ხო შეგვიდარებია კი ბატონო და იმიტომაც გვიყვარს დიახ გვიყვარს გვინახია კულტურა გვინახია ხო და ეხლა იმ წინა გადაცემაში თქვი რომ რუსეთზე იყო საუბარი და ვიღაცას არ ეგონოს რომ მე რუსეთი არის ჩემი მტერი ეგრე კი არ ვარ არა რუსეთის ხელისუფლებაა ჩემი ქვეყნის მტერი მე რუსეთი მიყვარს ხო გაგიკვირდა ბევრი კარგი მოგონებები თვითონ რუსეთი იქ არის ხალხი რომელიც ხო მიყვარს არის ხალხი რა მათთან მაქვს ის ურთიერთობები რომ მიყვარს მაგრამ მე ხელისუფლებას ვერ როგორ შევიყვარო პოლიტიკა რუსული მე ჩემი ქვეყანა მიყვარს იმას ჩემ ქვეყანას ატკინა და მე ის მიყვარს და წამართვა და 20 იქ ერთ-ერთ იმაში ეხლა ეწერა რა იცით ერთ-ერთი ჩვენი ტელევიზიის ერთ-ერთი გადაცემის ერთ-ერთ კომენტარს გადავხედე და ერთი წერს რომ ბატონო ეხლა სახელს არ ვიტყვი ბატონო მეც რუსეთის მომხრე ვარ მაგრამ აგენტი ვარ ის რომ ვიღაცა დაიჭირებს
ჩემი სიტყვა იქ რა იყო ხოლმე. შენ აგენტი არა ხარ. შენ ახარ უკაცრავად რა, არ ვიცი რა სიტყვა ვთქვა, არ მინდა რა ცუდი სიტყვების ხმარა. შენ ქვეყნის მოღალატე ხარ. თავი გაქვს მოსაჭრელი. არა, მეშლება რა მე პატაბატონო. და აი ხო ესე უყვართ იქაც თავიანთი ქვეყანა. დიახ, კარგად მახსოვს 9/11. United we stand ეგრე რო დაიძახეს, შეერთებული ჩვენ მდგევართ. ადრე როგორ გეკითხა, პატრიოტი ხარ? ესე შემოხედებდნენ რა. პატრიოტი ვარ, ეგრე გეტყვი. ალბათ, ეგრე გეტყვი. იყო რაღაც რამე, მე ჩემი ქვეყნის პატრიოტი ვარ, მე თქვენ ხარ თქვენი ქვეყნის პატრიოტი. იყო რაღაც მომენტი. ალბათ, ალბათ. იმიტომ რომ არა აქვს ის მომენტი ჩავარდნილი რაღაც. კრიტიკული სიტუაცია არ ყოფილა. ხო და პატრიოტიზმი დაგვანახეს, რომელიც ბატონო მე და ეხ ჩემი სამეგობრო, ხო, ნუგზარიც, თემურიც. ეგ ერთმანეს რო ურეკავდით, უკვე ფიქრობდით, რომ ღმერთო ნეტავი არ შევეშალოთ, ცოტა შავგრემნები ვართ ვიღაცაში. რისხვა არ დაგაწყოს თავზე. სანამ გაარკვევენ ვინა ვართ. ხო? იმიტომ რომ მე სამსახურში მაგალითად იმ დღეს რომ მივედი, ცოტა გვიანი იყო, გადავირი ეკინა გვიანი ჩემი განრიგი გვიან უნდა მივსულიყავი. გვიან როგორ პირველი საათისთვის წავედი ასე. ახსენეთ შეიძლება ტყუპებზეა ლაპარაკი. ხო, ტყუპებზეა საუბარი, რომ ააფეთქეს და ტერორისტობის რომ მოხდა, ტერაქტი რომ მოხდა წავედი სამსახურში. და ხო ჩემი იქ იმ სამსახურის პატრონი კარგად მეცნობს ვინა ვარ. თანამშრომლებიც ახლა სულ ყველა არა, მაგრამ რამოდენიმე მიცნობს ისე და ხო ყველა ხო არ მეცნობს. ხო და ვაკვირდები რაღაც რომელიც სახეებით იყურებიან, ეს რაღაც საერთოდ მთვლიან რა. ხო და რაღაც იქ პატარა თათბირი იყო და ერთ-ერთმა იქიდან ზურაბ თქვენ რას ფიქრობთ ახლა? რა უნდა ვთქვა ახლა ამას მეთქი, უცებ გავბრაზდი, მაგრამ ახლა ის იყო რატომ მაინდა ზურაბ? ხო, და რა ვთქარი ახლა, რა უნდა მეთქვა? დედაჩემის გამოგზავნილი მქონდა ჯვარი. ამოვიღე ეს უკვე ვაგურთხე ყველაფერი. ხა ჩემ ერს მეთქი, ეს კიდია მესამე საუკუნის ბოლოდან. და გარშემო მყავს მუსულმანური სამყარო. ომობა და სისხლი და უბედურება არ აკლდა ჩვენ ქვეყანას და თქვენ ნახეთ 1-9 ეს ორი კარგად გეთქვია. და მე რატომ ესე აუ შეერცხვათ რაღაცა მე ზოგი ბოდიში ხდი ესე პატრონმა გაიგო ეგ ამბავი თორმე და იმერს უთხრა მე არ იყო ეგ პატრონი იმ მომენტში. ახლა მე ეს კაჭი მოუყვენ ვიღაცებმა და ამან დაიბარა და მენეჯერები და მეჩო იყო მე თბილისში ყოფილი ვარო. იქ ცოტა სხვანაირი ხალხიაო და ის შეიძლება ისე გაბრაზდესო რაღაც ესე დაუდევრობაზე. რომ შეიძლება მე რომ თქვენ იყოთ ის ხალხი 9-1-ზე რეკავდეთო. და ამ დროს ის ბიჭი მართალი იქნება აზრობრივათო. ეხლა დანაშაული შეიძლება ხო, მაგრამ აზრობრივად მართალი იქნება. ერთი სიტყვით, ადამიანები არიან ყველგან. ოღონდ ზოგან შრომობენ, ოღონდ ზოგან ნაკლებად შრომობენ, ხო და ზოგან არა აქვთ რაღაც ღირსეულად მათ მთავრობები არიან. ზოგან ღირსეულად არ უძლებს ახლა 14 წელი რო ხარ ხელისუფლებაში, კეთილი უნდა აინებო და წახვიდე, განა იმაზე იფიქრო, რომ ხვალ როგორ კიდე გააყალბო რაღაცა. ოღონდ არ შეიძლება, რას გთხოვსო ისო ევროკავშირი. რას გთხოვს და პირველი იმას გთხოვს, რომ გაგვაგებინეთ თუ ისენი არიან რაღაც twin გადარეცხილები ყავს უყელა და მარტო თქვენ გირჩევენ, მაშინ ჩვენთან რა უნდათ? ხო? და თუ არა, მაშინ თქვენ ხართ ის ხალხი, რომლებიც აძალებთ. რაღაცას აკეთებთ ისე, რომ თქვენ გინდათ. პირველი ეგ არის. ზოგადად ნახამია, რომ ხელისუფლება ყუნის. ხანგრძლივი ხელისუფლება მეტად ყუნის, აბსოლუტური ხელისუფლება კიდე აბსოლუტურად ყუნის, ხო? ხო და მოხდი თუ რამის გაკეთება გინდა, არის 4 წელია რა, მეორე. თან ამ პატარა ქვეყანაში, რა 4 წელი აქ უნდა იყოს 3 წელი მაქსიმუმი 1. მაგალითად ვიდა, სხვა წარმატებულ ქვეყნებში, ხო? მე კი ბატონო, მადლობას გიხდი კაცო, აგერ რა ქვია,
ეროვნული გმირი იყო დეგოლი, საფრანგეთის და გადადგა კაცო, წავიდა კაცი და საფრანგეთის გმირი ვიყავდა, დეგოლზე გმირი ხო, გარკვეულ პერიოდში. რეიგანი, რა ვიცი, ამდენი ესეთი მაგალითები შეიძლება. ბატონო, არა, ყველა. ვერსეული ხალხი სულ ყველა, ხო? თვითონ რეიგანის სიტყვა. ბატონო, ნახეთ. რა არის ხელისუფლება მთავრობა? აღმასრულებელი მთავრობა, არ არის პრეზიდენტი, რა არის თვითონ აღმასრულებელი მთავრობა? რეიგანი ამბობს, ეს რა არისო? მე ამას ესე უყურებ, როგორც მანქანა. ესე იგი, გაიარა, 4 წელი. კიდე ერთი ესგა. კიდე იარა, 8 წლის მერე ეს მანქანა მოძველდა რა უკვე რა. ესე პირველი. ეს უნდა გამოიცვალოს. ხადი. რეიგან, რონალდ რეიგანის. აქ დინასტიებისთვის ამზადებია. არა, მაგაზე ანეკდოტიც მოიცეთ ერთხელ. ესო ჯორჯ ბუში ჩავიდა, ტექსტში მამამისი ეუბნება, რომ ედვარდ შევარდნაძეს თან შევხვდიო. გავიცანი. ედვარდ შევარდნაძე, მე მამამის ვიცნობდიო. მამამის ვიცნობდიო. ეს სიტყვით, აი ესეა რა და ამიტომ არის ბატონო, რომ ეგ არის ამ აქტუალურობაზე საუბარი. თავი აქტუალურობა ჩვენთან რო გატოვნა იყოს აქტუალური ვერ გავიგე. მივბაძოთ რაღაცეებით, იმიტომ კი არა, რომ მე იმას გეუბნებით, რომ იდეალურები არიან. არ არიან იდეალურები, მათ იმდენი პრობლემა აქვთ, თუმცა იმ პრობლემებზე მუშაობენ, ცდილობენ რომ აღმოფხრან. მაგრამ ის რომ მათ უთხრა შენ რომ იმიტომაც არის საქართველოსთან რომ ჩამოდიან და საქართველოსთან კი არა მარტო ევროპიდანაც რომ ჩამოდიან ზოგიერთი ქვეყნებიდან ცოტა შეშინებულები დადიან ქუჩაში რომ ეს რომ შეიძლება ეს შეიძლება აკრძალული თუ არ არის რაღაცა ყველაფერი შეიძლება ოღონდ იმ საკრძალვებით როგორ პასუხისმგებელი შენახა. ის აკრძალვებიც როგორ აქვს, იცი? ძალიან ბევრი რამე რო გგონიათ, რომ აკრძალული არ არის აკრძალული. კაცი მეუბნება, დავპატიჟე რესტორანში შევიყვანა ქართველი 2 კაცი. აკეთებ სვავა. რა შეიძლება კაცო, რა იყო მათ? რატო სვავა მივიდა და საჭესა. საჭესთან რო ხარ. იქ არ წერია კანონი, რომ არ შეიძლება დალეო. იქ შეიძლება დალიო მაგრამ საკუთარ ისე უნდა მოიქცე, რომ არ დააშაო, არ დაარღვიო, არ გაგაჩერებენ და თუ დაარღვიე და გაგაჩერეს, ისე უნდა მოიქცე და ჩააბარო ტესტები იქვე პოლიციელთან, რომ შეიძლება შეგეკითხება პირველ დალიე, უნდა უთხრა დიახ დავლიე, ატყუილი არ შეიძლება. ოფიციალურად დიახ დალეული მაქვს. ჩაგიტარებს ტესტს. არა ჩაგაბერინებს. არა ჩაბერა როგორ შეურაცხყოფა ბერე რა ასვია ბერე. არა ისეთი სხვადასხვა ძნელი ტესტებია. 70-დან 40-მდე აბა ჩაჩქარა დაითვალეო და მე გეტყვი მეო თან გაფრთხილებს და მე გეტყვი რომ სტოპო, მაგრამ არ გაჩერდე 40-მდე ჩამოდიო მაინცო. ადეკვატური უნდა. დავიწყე. ხო და მე რომ ჩამოვედი 40-ზე მეუნება რაც ეგრეს რაფათო თან დავიწყე ჩამოვედი 40-ზე მე გეტყვი რა. როდესაც თქვი სტოპ. 55-სა და 54 შორის თქვით. მოეწონა. ესე იგი არა და ხა მაშინ ახალგაზრდა ვიყავი, ნახევარი ოთლი რომი მაქვს და დალეული და ზემოდან ლუდი მიყოლებული 1-3 გადარჩენილი ხაზი. გადარჩენილი მე ის მითხრა აბა ცალი ფეხი აწეული ცალი ხელი ესე აბა 1000 2000 20000-მდე ოდნავ თუ შეკანდივე ახლა დააგადებენ ბორტილებს და მე იღუპები ყველაფერს კარგავს შეიძლება სამსახურსაც იმიტომ რომ ვინ გატარებს სამსახურში არა და 1 საათი მიდიხარ ხაროსნულ იმალება ტაქსით ხო არის ეს ყველაფერს კარგავს 3 წელი. ამიტომ რისკი შენია, ასე რომ შენ აქ რო კანონი მიიღო, მე რა წარმომიდგენია, ვინა როგეტყვი თუ რა მე ვარ, რა თავს ვერ იკავებს ალბათ და მე მაგალითად მაშინ რო დავჯექი მანქანაზე და პენასო ვერ აგება. ფხიზლდებოდი რაღაც ისეთი რაღაც მოდიოდა, რომ რა რამე არ შეიძლება. პასუხისმგებლობა. არავინ არ გელოდება რესტორანთან გარეთ რომ გაგაჩეროს. იქ რო გააჩერე და ბარში შეხვედი, პოლიციამ თუ დაგინახა რა შევიდა ბარში, რატო შევიდა? ყავა დალიოც. შევიდა დასალევიდან. ამიტომ რა დაგელოდოს, ჩაგისაფრდეს, ეგეთი რაღაცები არ ხდება, ასე რომ
არ გვეგონოს ხალხო საზოგადოება ქალბატონებო და ბატონებო არ გვეგონოს ყველა ჩვენნაირი ნუ გგონია ზოგს ესადეთ ჩვენთან რაც არის ისე არ არის ყველგან ისე და ჩვენნაირი დამოკიდებულება აი რო ვთქვით ეს კრედიტებთან მაგალითად მათი ვალდებულებები როგორც ჩვენთან არის ისე იქ არ არის იქ ცოტა მაღალ დონეზე დგას ვალდებულებები ეს არის აქტუალური ამერიკა ქალბატონებო და ბატონებო მეტი არაფერი არ გვინდა ჩვენ რომ ამაზე არ ვამბობთ რომ იდეალურია არა მაგრამ ყველაზე კარგთან ყველაზე ახლოს დგანან საერთოდ განვითარება გულისხმობს პროგრესის ნიშნების ათვისებას გააზრებას რატო არის კანონმდებლობა თუ წარმოება თუ ტექნოლოგია თუ რაღაც ყველაფერში გარკვევას გულისხმობს და მერე გარკვეული გრადაციები ხდება ეტაპებად განვითარება. სხვანაირად როგორ განვითარდება? ჩვენთვის ახლა ამერიკა ეკონომიკურად მსოფლიო ლიდერი ქვეყანაა, მილიტარისტურადაც ლიდერი ქვეყანაა, რასაკვირველია. და იქ მოქალაქეა უფრო მეტი პასუხისმგებლობით, მასწავლებელი უფრო მეტი პასუხისმგებლობით, მასწავლებელი და მოსწავლეც მეტი პასუხისმგებლობით. ამიტომ ეს ყველაფერი საბოლოოდ გადაიქმნება ამერიკის ძლიერში. ჩვენ გვინდა ძლიერი ქვეყანა გქონდეს, ხო პატარა ქვეყანა ვართ რაოდენობით. რატომ თქვით დიახ ეგრე, საზოგადოებაში რაც პროგრესულია და რაც ჯერჯერობით აპრობირებულია და რაც კაცობრიობამ გამოიგონა, გამოგონებულია უკვე ამერიკის სისტემა, სახელმწიფო სისტემა, ქვეყანა და ჩვენ თუ გვინდა რომ მოწინავე და დამოუკიდებელი თავისუფალი ქვეყანა ვიყოთ. მიბაძე რაღაცეთ რა. ეხლა იცით რა არის ბოდიშით ერთი აუცილებლად უნდა თქვა. არა ის გაამერიკელდა დაუშვა და გაამერიკელდა. არა, იცი რა არის ეს გაამერიკელდა რა ინგლისურად დაიწყო ლაპარაკი. სხვა რა უნაქნა. ვერ გავიგე რას ფიქრობთ, რაღაცებს ფიქრობთ. ავი რა ცუდებიც ხართ, ალბათ იმას ფიქრობთ, თუ ვინმე ცუდი ხართ. არის ის ამ დროს ის არ არის, რასაც ესენი ფიქრობენ. აი ეხლა აი ის არის რა ცუდად აქვს მოტანილი ვიღაცა. პროპაგანდის ხერხული ვართ. ისინი არიან მეთქი ავტონომიები მეთქი რო ვამბობ. ეხლა არც ბატონი პატა ეკონომისტი და არც მე ვარ ეკონომისტი. მათი უმუშევრობის პროცენტი მაღალია. 5.6-ია და 2000-ში იყო 3 და 2. ესა 2020-ში. ესე იგი ეს უკვე აღელვებთ. განგაშვა იმათთვის. ეს მათთვის რატომ ეხლა ახალ კოლეჯი დამთავრებული რატო ამბობენ რატომ უნდა იყოს მაღალი ვიდრე 2020-ში რა ხდება და ეს ინფორმაცია იქიდან კი არ მოდის სადაც ვიღაცისგან ეს მოდის ფედერალ რეზერვიდან დიახ ისინი რო ამბობ ის ძირეული საპროცენტო განაკვეთი უნდა თქვა და უნდა იცოდე ის დებენ ხო ძირეული საპროცენტო ესენი ინფლაცია რა დონეზეა, უმუშევრობა რა დონეზეა. აი ეს რა დონეზეა ახლა რაც თქვი, ესე იგი ახალ კოლეჯი დამთავრებულთა მაღალია. რამწუხარად ახალგაზრდა უმუშევართა ხო, წარმოგიდგენია თუ და ამერიკაში აწავე ხა ქართველი გაიქცევა ამერიკაში, მაგრამ ამერიკაში აწავე. არა, სხვათა შორის არის რაღაცები იმდენად განათლებულები არ მოდიან მერე იქიდან, აი რომ ის უკვე გაადავა მექსიკაში, გაადავა კანადაში, კი ბატონო, მე არ ვამბობ რომ კანადა ნაკლებად განვითარებულია, მაგრამ ამერიკელი სპეციალისტი ბევრგან უნდათ. დიახ. ეხა ის ცოტა სხვანაირად მოდის რა და მისი დამოკიდებულება სამსახურად დაუშვა, თუნდაც ეგეც საგან გაიშვა იმას. ხო, ეხლა რატო უნდა გაედინოს ამერიკელი ასამო ეკომიგრანტი გახდა კაცო ამერიკელი ეგრე იტყვიან პირდაპირ საქმე. გაგიჟდება ხელისუფალი. ამ ჩვენთან ბილეთს აგიღებთ ჩამობზანითო ქუთაისშიო და ევროპაში გაგიშვებთ $30-ო. და ნუ გადაბრუნდებით მე იქიდან და იქ რო იქნებითო უფლება აღარ გექნებათ რომ საქართველოში იქიდან ხმამისცე და რაღაც პოლიტიკურ პროცესებში ჩაერთოთო. რართულია ანუ ფაქტურად ჩვენ მოქალაქეებს უფლების მყრით აი როგორც ბოდიში და პაგონებს რო აგლიჯავდნენ ხოლმე რა სამხრეთებს გამიგე ადამიანს ჩამოვართვა მოქალაქეობა იმის გამო რომ აქედან წავიდა ეკომიგრანტი ხო ინახავს ოჯახს მოწყვეტილია დედა შვილების მოფერებას აღზრდას ხო ბიუჯეტში იქიდან ფულს გიგზავნის ის ფული გაუტრიალებდა ბიუჯეტი იმით ივსება ნაწილად და იმ ადამიანს შენ უფლებას ართმევ რომ პოლიტიკურ პროცესებში მონაწილეობა მიიღოს და აქტიური მოქალაქე იყოს რა ნონსენსია და ის ბედობლათი უკაცრავად ის იქა
იქავარ კიდე უსამძიმრებთ თელ საქართველოს ახალგაზრდა კაცი გარდაიცვალა ეგ იმაში საიმიგრაციო იმაში ხო სატუსაღოში ხო რაღაც და ახალგაზრდა ქართველი კაცი და იცით რა მაგას ამერიკელები არ აპატიებენ არც იმას აპატიებენ ალკატრას ის რო აქ ალიგატორ ალკატრასი ცირე გაკეთებული ფლორიდაში ესე იგი თუ გაიქცევიანო ხმამაღლა თუ ალიგატორები შეჭამენო ესე წარმოგიდგენიათ თქვენ გონიათ აპატიებენ არ აპატიებენ მოუწევს ის დრო რომ თქვენ გაგიცინებათ უი მართლა რა მაგრები ყოფილა ეგრე იტყვით დიახ არიან იმიტომ რომ ქვეყანა იცი ვის აგავს დაახლოებით უკვე აი სასაცილოდ რო ვთქვათ აი პატარა ბავში მისი ჯგუფი ცელკი ონავარი მისი რამოდენიმე ტოლი კამფეტებისა და ტკბილეულების მაღაზიაში რო დატოვო ღამე და დილას რომ იყო მოთუთხნულები რო არიან ხელები და რო გეტყვიან აი მოგვიპარია და აგვიჭამია აი უკვე ამ დონეზე დაიყვანა ძალიან სამწუხარო არა ეს დაახლოებით ეს არის რა ნუ ეხლა როგორ კაცი არ ვიცი სიბერის ბრალია თუ რა არის ესე იგი ისეთ რაღაცებს ამბობ როგორ კაცი ამბობს დავამთავრებ აი ეხლა ესე იგი გუშინ თქვა რომ უნდა დაგავანადგურო და 7 საათის მერე ამბობს დავამთავრე დღეს ომიო ხო და ორშაბათს ისა კვირასო სადღაცას ევროპაში მოვაწერთ ხელს როგორ შეთანხმებას ახლა კიდე ახალ სიტყვის ამას არა რასაკვირველია იმიტომ რომ ირანიდან მოდის რომელი ინფორმაცია ამ დროს იცი რომ რა ბევრ ამაზე ვერ თანხმდებით ეს კაცი ადრე არ ამბობდა რომ ატომური იარაღი უნდა შევქმნაო და ეხლა პირდაპირ გეუბნება რომ ეგ თქვენი საქმე არ არის ეგ მე ვიცი რა უნდა ვქნა უკვე ეგრე გელაპარაკება და ამის გარდა დაკეტილი აქვს ხოლმს სრუტე ესე იგი რა ქენი შენ ამოვით მოიგე ახლა მაგალითად გამახსენდა ირანის ელჩმა გააკეთა განცხადება ბატონობურად ამახსენათ რომ არასოდესო ირანსო დაპყრობითი ომები არ უწარმოებიაო და თუ გამიგეთ ხედავ რაებს ესე იგი მუტიფრობისა და ესე იგი ამ პროპაგანდით ვის გაგონებს როგორ გაგონებს არ ვიცი ხო და მე უარეს გეტყვით კიდე ნახეთ ომი რო დაიწყო უკრაინა რუსეთის ჩინეთის ელჩმა არ გამჟღავნდა ეს აქ და მე წავიკითხე რა და იყო ამაზე დიდი ამბავი ჩინეთის ელჩმა საფრანგეთში პირდაპირ განაცხადა ხმამაღლა რომ არავითარი უკრაინა არ არსებობს არავითარი საქართველო არ არსებობს ეგ არის რუსეთის ისა ნაწილი ხო ნუ ასეთ ამ დროს ჩინეთთან სტრატეგიულ პარტნიორობას ვაფორმებთ და ამერიკა გვეუბნება ეჭუბეთ ეომეთ რუსეთს და ამების ჯერა დაიწყო რუსეთს და ამების ჯერა ხო და მოყარა ვეღარ ვიცანით მის გმობიო და მტრის არ მიცნობიო შენი სტანდარტებნერი არის განასაბნერი ილია რო ამბობს ესე იგი ეს რეალიკი მარადიულად უნდა ვატაროთ ალბათ ჩვენ რომ ვერასოდეს ვერ უნდა გამოვერკვიოთ და ვეღარ გავარჩიოთ შავი და თეთრი და გაიგივება ქვეყნის და ერთი კაცის ხელისუფლების ხალხო გთხოვთ ალბათონებო და ბატონებო და იმედია თქვენ არა მაგრამ მე იმ ხალხს მივმართავ როგორ შეიძლება გაიგივოს შენ ხალხი და მისი ხელისუფლება ერთია უბრალო ხალხი მით უმეტეს უბრალო მშრომელი ადამიანი ეხლა ამასინად ნოვოჩერკასკის იყო მთავრდება ეხლა მაგალითად მაგრამ ერთ-ერთ გენერალზე იყო ინფორმაცია რომ 62 წელს ნიკიტამ ბრძანა ამ გენერალს რომელიც იყო გმირის საბჭოთა კავშირის რომ ტანკებით გამოსულიყო და დაეხვრიტა ნოვოჩერკასკში დემონსტრანტები. ნიკიტამ. ამან უთხრა რომ მე ვერ ხედავ მიზეზს რომ საკუთარ მოქალაქეებს ტანკებით ვეომოო. ამას მე არ გავაკეთებ. ხო და მე მაინც სხვებმა ასე უთხრა და მე და ეს იმის საფლავზე აწერია ეს რომ ესე იგი ამ კაცმა სამხედრომ ესე იგი ნოვოჩერკასკი გადაარჩინა თუ რაღაც ხო და როცა შენ ბრძანება მოდის ისეთი რაც არ უნდა ვერტიკალური დიქტატორული მმართველობა იყოს ჯარისკაცი ხარ თუ გენერალი ხარ თუ მოქალაქე ხარ თუ ის არ ჯდება საერთო კანონებში ზნეობაში უნდა თქვა რომ არ ვასრულებ და გასაკრიტიკებელი ყოველს უნდა გააკრიტიკო მეუღებელი ხო არ უნდა მიიღო იმიტომ ეს არის მარადიული ცნებები ქრისტე ამას ხადაგებს და გახსოვთ ამ 2 თუ 3 თვის იმანო რო თქვა
სენატში რამოდენიმე სენატორმა სამმა სენატორმა და სამმა კონგრესმენმა თუ არ კარგად მახსოვს რა თქვეს რომ მოუწოდეს პირდაპირ მაღალჩინოსნებს ჯარისკაცებს თუ თქვენ ხვდებით რომ ეს არ არის კონსტიტუციური არ აღასრულოთ თქვით რომ არ ვასრულებ მაგას იმიტომ რომ არა კონსტიტუციურია გაიმარჯვებენ ისინი გაიმარჯვებენ და შემახლებოდეს მე იმიტომ რომ იქამდენი ხო და მე ვერასდროს ვერ წარმოვიდგენდი ბატონო რა ჩემს ცხოვრებაში რომ აი სამი დღის წინ Deutsche Welle-ზე პრენსტონის უნივერსიტეტის პროფესორი ქალბატონი თან International Studies ესე იგი საერთაშორისო კვლევების ურთიერთობის კვლევების პროფესორი ქალბატონი ერთადერთი ამბობს ქალბატონი რომ დიახ კორუფციონერი ხელისუფალია ამერიკაში და პრეზიდენტი და ესე პირდაპირ მე ვერ წარმოვიდგენდი პრენსტონის უნივერსიტეტის ერთ-ერთი მოწინავე უნივერსიტეტი ამბობს თან პროფესორი ის კი არა ვიღაცა გასო სტუდენტი ეკონომა არგუმენტებს კვლევა არა არგუმენტებს ამბობს ამიტომ რა ეს ამით იმ ქალბატონს ამერიკელი ეს ამერიკა კი არ ეზიზღება აქ უკვე ზიზღი კი არა აქ ამერიკაში აგენტია ის ამბობს სიმართლეს და ის სიმართლე გაიმარჯვებს და საერთოდ ყველგან იმარჯვებს სიმართლე ქალბატონებო და ბატონებო ბოლოს შეიძლება ხო რაღაც გოგოთის გზა გაიარო მაგრამ მაინც გაიმარჯვებს ბოლოს იმიტომ რომ განგება ეგ არის მარადიული ბრძოლა სიმართლესა და განგება ყოველთვის რომ ამის არჩევანი მუდამ ადამიანს მუდამ არჩევანის წინაშეა რომ მხარეს დადგები მაგრამ ერთი ამბავია რომ აზროვნება ყოველ საჭიროა აზროვნება და საზომი რაღაც საით უნდა იდგე თითოეული ჩვენთაგანმა უნდა ვიცოდეთ საით ვიდგე შინაგანი სინდისი განსაჯოთ რომ ეხლა ეს სიმართლეა ეხლა ვიღაც იმასაც გეტყვით ვინ დაგიწესა სიმართლე და მაიცად უცმახარ რა ეხლა როგორ კაცო ის შეკითხვა მაინც ეგება იმაზე რომ დაცგამს რომ მტერი და მოყარე ვერ გავარჩიო ილიას რო აქვს როგორც თათქარდის მაგალითად აქვს ასმანეთად მაგავყიდო მაღალფაში შეიძლება გაყიდო სიმართლე ესე გამყიდული თუ ხარ ბუნები მაქსიმალურად უნდა ივაჭრო ესე იგი და ეს ხობა ვაჭრობა არ არის ასეთ პატარა ქვეყანას პატრონი სჭირდება ერთგული მსახური და გონიერი ადამიანი თან დროის იმ მონაკვეთით და იმ დროის რაღაც იმ პერიოდით რომელიც მე ის გადააბარებს რაღაც გადააბარებს იმასავე გაუნეავებლად შეურყვლელად ხო, გადაავარებს იმიტომ რომ უკეთესი მოვა და მე უკეთესი მოვა. ის არ არის, ეხლა აქ რო ევუნები რომ აი ეს უნდა წავიდეთ, აბა მიშა მოვიდეს, ესე ბიჭო, დავადდით უკვე ხალ, ხო? აღარ შეიძლება უკაცრავად რა. როგორ შეიძლება ესეთი ისა, ბატონო? რა, აქ ესე იგი არავინ არ არის სხვა. ესე იგი ესა ვართ მარტო. კარგი ბატონო, რომ დღეს ამით დავამთავროთ ჩვენი ცოტა გაუბრაზდები ხოლმე ბუდიში და ბატა. ამ ემოციურ ტალღაზე დავამთავროთ იმედია, რომ შემდგომში კიდევ მეტად უფრო ღრმა ანალიზი შევალთ და უფრო რაღაც იქნება ტიპოთ ეს სიმართლის ძარღვი რაღაცა. მადლობა ყურადღებისთვის მეგობრებო, მადლობა ყურადღებისთვის, ქალბატონებო და ბატონებო, მომავალ პარასკევამდე. ნახვამდის.